დაფასებით კმაყოფილია. Მადლობას პრეზიდენტს დიდი სიყვარულით უხდის და მიღებულ მედალს სიამაყით გვიჩვენებს. Მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ სააგაშვილის. Ადგილი მთავრობას მადლობელი ვარ. ყველაფერს მიკეთებენ. რაზეც მივიდნენ მე არაფერზე არ მაწყილებენ. ქალბატონის ჟურლა ბაბილოძე არის ღირსეული ადამიანი, არის დიდი სამამულო ომისა და შრომის ვეტერანი. Ну ხელოვნებაში ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ამ ადამიანს. Რა თქმა უნდა, თავრობამ დაუფასა და ადრესუფასებს, რომ ის დაჯილდოვდა ეხლა პრეზიდენტის განკარგულებით ღირსების ორდენით. Ეს იყო ექთანი, რომელმაც მიიღო ბრძოლებში მონაწილეობა, დაჭრილებს მკურნალობდა და ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ ვაჟკაცებისთვის სიცოცხლე შეენარჩუნებინა. Შუშუნა ბაბილოძე 88 წლისაა, მაგრამ ასაკი არ ეტყობა. Ფხნად გამოიყურება და განვლილი ცხოვრების ყველა ეტაპს ედმიწევნით იხსენებს. 14 წლისას მშობლები გარდაეცვალა. Მალე ამ ტრაგედიას დის გარდაცვალებაც დაერთო. Შუბის პოვნა კი იმ დროისათვის ახალ დაწყებულ ომში წასვლა დააპირა, მაგრამ 14 წლის გოგონა სამხედრო კომისარიატმა ფრონტისთვის ვერ გაიმეტა და ადგილობრივ ჰოსპიტალში დაასაქმა. ასე დაიწყო მედიცინის მუშაკი საკმაოდ რთული, მაგრამ მადლით სავსე ცხოვრება. Мис ხელში ფრონტზე დაჭრილებმაც გაიარეს და ტყვე გერმანელებსაც უული და გარკვეული პერიოდი. მოიყვანეს გერმანელები დაჭრილი. ცალკე პალატა ჰქონდა მაინც. Არავის არ ჰქონდა უფლება, მე ლენტი მქონდა სპეციალური ხელზე, იმას არ მშვიდიოდი, ლენტი გამიკეთეს ხელზე, რომ საწმელი შემეტან. შენ საწმელსაც ვარ იებდი მე ხანდა, ყველაფერზე ვხმარებოდი. Და რომ შევდიოდი შეთ ხან ახლა პურზე გაჭირება იყო, ხო იყო. Და ხან რჩებოდა პური, ან რჩებოდა, ან იყო ზედმეტი რომ იყო. იმ პურს რომ მივცევდი, ხელით თორა მე რა ვიცი, ლაპარაკი არ ვიცი, არაფერ მანიშნებდნენ ხელით. Და ზედმეტს რომ მივცევდი, ხელზე ასე წერიღებდნენ და ხელზე მაკოცებდნენ. Მე ძალიან მეცოდებოდა, ზოგადად ჩემი სამი ძმები ჯარში იყო სამივე ამ დროს. Мере დავამთავრე მაგი, გავაგრძელე. Мере გადიყვანეს, მე ხორა გადიყვანეს მაგინის უყველა. Და მე გავაგრძელე მუშაობა პოლიკლინიკაში. შუშუნა ბაბილოძემ 70 წელიწადი იმუშავა ექთნად. თუმცა მისი ცხოვრების მედალს მეორე მხარეც ჰქონდა და ეს ხელოვნების სიყვარული გახლდათ. მისი შესანიშნავი ხმის შესახებ იმ დროისათვის მთელმა ოზურგეთმა იცოდა. სკოლაში 7 კლასზე რო დავამთავრე, იქინაც მყავდა გუნდი. Да საერთოდ ჩვენ სუღანა ოჯახის წევრები ისე მომღერლები ვიყავით. 4 მოკრიმაჭული იყო ჩემ ოჯახში. ჩემს პირდაპირ ასე ერქომაშვილები ცხოვრობდა. ანზორი და მისი мама და ბიძები ყველა ერთად ცხოვრობდნენ და მაგიდან დადიოდა თოიზნები, ბადრი თოირი და ეგინი რომ მომღერლები რომ არიან. Და მაგინდი რომ დამთავრდა სიმღერას, შუაში გზა იყო ჩვენთან. Там ехине мере ჩვენი მღეროდით ოჯახის წევრი. Მე ყველაფერს პატარა ვიყავ ისე მარტო. დღეს მარტო ცხოვრობს, მაგრამ არაფრის ეშინია. Განვლილ სიამაყით იხსენებს და მომავალზე ფიქრსაც არ გაურბის.